რომ განსხვავება ეგ არის დიდი ნახორტი და პატარა ნახორტი. მოდი ჩვენ დიდი ნახორტი დავაყენოთ, იმიტომ რომ კოლიმატორი ანთია და შიგ წითელი შუქი ჩანს. ამიტომ კოლიმატორით ვესულოთ. ესე, მოდი ახლა ამაზე კიდე გადავიდეთ. დაფარვა აქვს ძალიან მაგარი. Daniel Defense-ის ხარისხი, აი ეს ტარი. რეზინია, მაგრამ ძალიან ისეთი რეზინიც არ არის რა, აი, როგორ გითხრათ, როგორ ტყავი ეგეთი რაღაცა ხელს რო კიდებთ, აი ამაზე და ამაზე, ხო? ეგეთი შეგრძნებაა. იარაღი არის ნახევრად ავტომატური. ავტომატური იარაღი არ იყიდე, იმიტომ რომ აკრძალულია. მოდი ვნახოთ რამდენი მდგომარეობა აქვს ამას. 2 3 4 5. ხუთი მდგომარეობა აქვს. ანუ 6 რა, თუ ესეთ მდგომარეობაში ამის შემდეგ კიდე ხუთჯერ შეგიძლიათ გაზარდოთ რა. ეს არის ახლო რომ მიიდოთ იარაღი და ახლოდან იხმაროთ. აქ აი ესეთი რაღაც უყენია, სტაბილიზატორია, როცა სროლა მიდის ავტომატურ რეჟიმში,